უნიკალური მონეტების ასლები მალე შესაძლებელია ნებისმიერი ჩვენგანი საკუთრებაში მოხვდეს. ქართული მონეტების ოქროს კოლექცია, წიგნი ალბომი საქართველოს ეროვნული მუზეუმისგან. პროექტი, რომელიც საშუალებას მოგცემს ისტორია პირად კოლექციად ვაქციოთ და შევქმნათ საკუთარი ოქროს კოლექცია. დავით აბრამიშვილი, მოგითხრობთ ეროვნული მუზეუმის პროექტზე, უფრო დაწვრილებით და რკინის იმ ნივთებსაც გაჩვენებთ, რომლებიც პირველი მონეტების გამოჩენამდე საქართველოში ფულის ფუნქციას ასრულებდა. საავადოთ ეს სწორედ ეზოდები არის, რომელიც თქვათ ამ ფუნქციას ასრულებს. პირველი მონეტების გამოჩენამდე არსებობდა ნივთები, რომელიც ორ დაინტერესებულ მხარეს შორის როგორც სანდოობის სიმბოლოდ გამოიყენებოდა. ეს უცნაური რკინის ნივთები დღეს ერთი შეხედვით ძალიან წააგავს სამაჯურებს, თუმცა აშკარად საკმაოდ მძიმეა იმისთვის, რომ ჯიბეში ჩავიდოთ. ეს უნიკალური მეტალის ნივთები პირველი ქართული ფულია და დღეს ეროვნულ მუზეუმში ნუმიზმატიკის დარბაზს სამშვენებს. პირველი მოჭრილი მონეტები კი ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნეში უკვე კოლხეთის სამეფოში გვხვდება. მუზეუმს აქვს ძალიან მდიდარი კოლექცია მონეტების. ჩვენ გამოფინეთ ხოლმე მცირე ნაწილი. თქვენ აქ ხედავთ ქრონოლოგიურად წარმოდგენილ ქართულ ფულს პირველ რიგში, რომელიც აჩვენებს, რომ ჩვენ მქონდა სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი ატრიბუცია საკუთარი ფულის წარმოება და ამასთან ერთად აქ არის ბევრი სხვადასხვა ქვეყნის მონეტა, რომელიც აჩვენებს ძალიან აქტიურ კავშირებს დანარჩენ მსოფლიოსთან. ყოველ საქართველოს ეროვნული მუზეუმი უნიკალურ პროექტს წარადგენს სახელწოდებით ქართული მონეტების ოქროს კოლექცია. შეეხე ისტორიას, გახადა ის პირადი საკუთრება და შექმენი ოქროს კოლექცია. ეს გამოფენა არ უნდა იყოს მხოლოდ გამოფენისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია მის ირგვლივ აქტივობები და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია პუბლიკაციები და პალიტრაელთან მომზადებული ეს წიგნი, რომელიც არის ძალიან ფართო საზოგადოებისთვის, აჩვენებს სწორედ ფულის მიმოქცევის ისტორიას და ალბათ საამაყოა იმის თქმა, რომ თითქმის 2500 წელზე მეტი ხნის არის ჩვენი პირველი მონეტები. ისტორიის ნაკვალევზე გამორჩეულ მონეტებს თავისი ისტორიითა და პერიოდიკით ეროვნული მუზეუმი ერთ სივრცეში აერთიანებს, თუმცა ნუმიზმატიკის დარბაზში წარმოდგენილი კოლექცია მხოლოდ საუკეთესო ნაწილია იმ დიდი კულტურული გამოცდილებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნიდან დღემდე აერთიანებს. უნიკალური მონეტების ასლები კი მალე ახალი პროექტისთვის დამზადდება, რომელიც საშუალებას მისცემს დამთვალიერებელს მუზეუმის გარეთ პირად კოლექციას შემატოს მონეტები. პროფესიონალთა გუნდი, პროფესიონალ ნუმიზმატთა და ისტორიკოსთა გუნდი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა ამ პროექტზე. 24 მონეტა არის განთავსებული ამ წიგნალბომში, რომელიც ქრონოლოგიურად მიყვება ერთმანეთს და ასე ვთქვათ, ფეხდაფეხ გვიამბობს საქართველოს ისტორიას. პროექტის სლოგანია შეეხე ისტორიას და ეს არის მართლაც ისეთი პროექტი, რომელიც აძლევს ყველა მსურველს, ყველა მომხმარებელს, თუ მკითხველს საშუალებას შეეხოს თავისი ხელით ისტორიას და წედა იმ მონეტების განვითარებას მის მაგალითზე გაიხსენოს საქართველოს ისტორია. წიგნი ალბომი საგანგებოდ შეიქმნება და სპეციალურად იქნება მოთხრობილი ქართული მონეტების ისტორია. ხოლო ალბომის უკანასკნელ გვერდებზე საგანგებოდ გამოყოფილ ადგილებში ნუმიზმატები მონეტებსაც შეინახავენ.